საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეიდან თურქეთში პირველ ოფიციალურ ვიზიტს იწყებს. ბიძინა ივანიშვილი პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარესა და თავის თურქ კოლეგას შეხვდება. შეხვედრაზე ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილება. Თემები იქნება მრავალმხრივი, შეეხება ჩვენს ორმხრივ თანამშრომლობას, გარდა ამისა მრავალმხრივ თანამშრომლობას მოგეხსენება თურქეთი ნატოს წევრი ქვეყანა, ამიტომ ამ კუთხითაც იქნება ლაპარაკი. Და იქნება ფართო სპექტრი განხილული ეკონომიკა, კულტურა, აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ორ ქვეყანას შორის ხდება. Შინაგან საქმეთა სამინისტროს საქალაქო სასამართლოსთვის ოფიციალურად ამ დრომდე არ მიმართავს, რათა გაიცეს ბრძანება დედაქალაქის მერის გამოძიების წინაშე იძულებით წარდგენის შესახებ. ამის შესახებ განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა. Ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტისა და მისი მოადგილის მიერ გაკეთებულ განცხადებას აფასებენ თბილისში ქართველი და ევროპელი პოლიტიკოსები. გურან ჰორკმარკის მიერ საქართველოში დემოკრატიის მდგომარეობასთან დაკავშირებულ განცხადებასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი ამბობს, რომ ხშირ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის მიერ ევროპელებისთვის არასწორი ინფორმაციის მიწოდება ხდება და სწორედ ამას ეყრდნობა მათი განცხადებები. Ჩვენ ევროპარლამენტარები აქ იმისთვის ვართ, რომ შევამოწმოთ არსებული სიტუაცია, იმიტომ რომ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია იმის შესახებ, რაც გასულ თვეს ეს სერიოზულ პოლიტიკურ პრობლემას გავს და ჩემი გზავნილი ქართველებისთვის ასეთი იქნება. შეუძლებელია ითანამშრომლო ევროპასთან მათი ღირებულების და პრინციპების გაუზიარებლად. Და ეს პრინციპები არის დემოკრატია, ადამიანის უფლებების დაცვა. დემოკრატია ასევე ნიშნავს უმცირესობის უფლებების დაცვას და სწორედ ამიტომ ვთხოვთ ყველა პოლიტიკურ პარტიას და განსაკუთრებით მათ, ვინც უმრავლესობაში არიან, რომ ითანამშრომლონ უმცირესობასთან და ასევე პრეზიდენტთან. Არის ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელიც არასდროს არ მიწოდებული და ბუნებრივია იმის თავმჯდომარის პოზიციები მე ადრეც ვიცოდი, რომ ის სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ექცეოდა ბუნებრივია იმ გავლენის ქვეშ, ასე თქვილი ერქვა და მას შევპირდი ერთი რამ, რომ თქვენ გექნებათ სრული და ობიექტური ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესების შესახებ და დღესაც თუ ის უმცირესობასთან შეხვედრის დროს, არ ვიცი პრეზიდენტთან შეხვედრის დროს, თუ სხვაგან და სხვაგან, თუ კიდევ ბევრი სხვა საშუალებებით, რასაც ნაცმოძრაობის ლობისტები ასე აქტიურად ახერხებენ და აკეთებენ, ამ ინფორმაციის დაყრდნობით ბუნებრივია შეიძლება მან ასეთ დასკვნა გააკეთა. ამიტომ დავიწყე იმით და დავამთავრებ იმით, რომ თუ ინფორმაცია ადამიანს ექნება ზუსტი და სწორი, შესაბამისად დასკვნებიც იქნება სწორი. Телекомпания Маэстрос პირდაპირ ეთერში სერგო რატიანსა და კობა დავითაშვილ შორის მომხდარ ფიზიკურ დაპირისპირებას უკვე მოყვა პოლიტიკოსების პირველი შეფასებები. ზია ძიძიგური ამბობს, რომ პოლიტიკოსების საქმე არ უნდა იყოს ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენება. უმცირესობის წევრი კოკა გაბაშვილი კი დავითაშვილის ქმედებას პროვოკაციად აფასებს და ქართულ ოცნებას სიძულვილის ენის დამკვიდრებაში ადანაშაულებს. კობა დავითაშვილსა და სერგო რატიანს შორის მომხდარი ინციდენტი კობა დავითაშვილის პარტიაში ჩიაფასეს. სახალხო პარტიის ერთ-ერთი ლიდერის რომან ხინჯაკაძის განცხადებით რატიანის გაღიზიანება დავითაშვილის მიერ გაკეთებულმა განცხადებამ და მისმა გამონათქვამებმა გამოიწვია, თუმცა პარტიაში მიიჩნევენ, რომ მათი ლიდერის რეაქცია მართებული იყო. ხინჯაკაძის განცხადებით ყველა, ვინც ადამიანის სიცოცხლეს პარტიული კუთვნილების მიხედვით აფასებს, მსგავს ეპითეტებს იმსახურებს. კობა დავითაშვილსა და სერგო რატიანს შორის ფიზიკური დაპირისპირება ტელეკომპანია მაესტროს პირდაპირ ეთერში მოხდა. გადაცემა არგუმენტებში დებატები ხელჩართულ ბრძოლაში გადაიზარდა. 8 თებერვალს მომხდარ ფაქტზე საუბრის დროს კობა დავითაშვილმა სერგო რატიანს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. რატიანმა პროტესტის ნიშნად ჭიქა დაამსხვრია, რაც უკვე ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა. სტუდიიდან დეპუტატები ტელეკომპანიის თანამშრომლებმა გაიყვანეს. ტელეკომპანია მაესტროში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დაპირისპირების მონაწილეები კომენტარს აკეთებენ. სერგო რატიანი აცხადებს, რომ საზოგადოება პოლიტიკოსების ჩხუბს პირდაპირ ეთერში არ უნდა უყურებდეს. ნაციონალური მოძრაობის ოფისში რატიანმა განაცხადა, რომ მისი არაერთი გაფრთხილების მიუხედავად კობა დავითაშვილმა ზღარგადასული შეურაცხყოფა არ შეწყვიტა, თუმცა ამის მიუხედავად რატიანი მაყურებელს ბოდიშს უხდეს. კობა დავითაშვილი კი აღნიშნულ ინციდენტთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. გადაცემის წამყვანი თეასი ჩინავაკი აცხადებს, რომ დებატები 8 თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარ მოვლენებთან დაკავშირებით მიმდინარეობდა და ის მოვლენების ასეთ განვითარებას არ ელოდა. ამ ინციდენტის შემდეგ მაესტროში სამართალდამცველები მივიდნენ. მათ გადაცემის წამყვან თეასი ჩინავას შეკითხვები დაუსვეს. მათ აინტერესებდათ იმის გარკვევა, გაგრძელდა თუ არა ჩხუბი რატიანსა და დავითაშვილ შორის სტუდიის გარეთ. ბრივია, ბატონ რატიანსაც უნდა ეცადა, რომ უფრო მეტად მოეთოკა ნერვები, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემი აზრით ამ ინციდენტის თავი გამომწვევი გახლავთ ბატონ დავითაშვილი, რომლის პროვოკაციულმა და შეურაცხყოფელმა განცხადებებმაც შექმნა ის გარემო და კლიმატი, რომელსაც მოყვა შემდეგ ფიზიკური დაპირისპირება. პარლამენტის წევრებს გვეკისრება თმენის ბევრად მეტი ვალდებულება, პარლამენტის წევრებმა უნდა მივცეთ მაგალითი.
საზოგადოებას თუ როგორ შეიძლება აიტანო შეურაცხყოფაც კი, როდესაც ეს საჭიროა საზოგადოებრივი სტაბილურობის და ინტერესისთვის. აღმაშფოთებელი ფაქტი იყო, როდესაც ჩვენ გირჩევენ პარლამენტში, ეს იმას ნიშნავს, რომ გაცილებით იმაზე მეტი უნდა მოითმინა, ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანს მოეთხოვება და ეს არის სირცხვილი, როდესაც დეპუტატები ესე იქცევიან. და აქ მე არ დავიწყებ ხე მხარეებზე ლაპარაკზე იმაზე, რომ აი პირველმა რომელმა რა თქვა და პირველმა რომელმა დაარტყა და პირველი რომელი მოიქცა, ცუდად, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ისაც გუშინ ჩვენ ვნახეთ ეთერში, იმიტომ რომ ეს იყო ნებისმიერ შემთხვევაში ცუდია, მაგრამ მითუმეტეს იმიტომ რომ ეს იყო დეპუტატების მონაწილეობით, ეს არის სირცხვილი და ამ კარგად გამოჩნდა ხალხის ნერვები რა დღეში აქ როგორ ჩანს და თუ ვერ თოკავ ნერვებს დარჩი სახში და ცოტა ხანი დაისვენე. ეს ამაზრზენია ელემენტარულად, როდესაც პოლიტიკოსები მუშტებით ელაპარაკებიან ერთმანეთს, მე ხარ დავიწყებ იმის გარჩევას პირველი ვინ დაარტყა და ჭიქა ვინ გატეხა. არ დავალ მანდულ მაგდონემდე, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან უსიამოვნო მოხდა ის, რაც არ უნდა მოხდარიყო. მე პოლიტიკოსებს, მათ შორის უმრავლესობასაც, უმცირესობასაც ამგვარი შემთხვევებისგან თავი შეკავებას ურჩევდი, იმიტომ რომ ჩვენ ცოტა განსხვავებული პასუხისგებლობა გვაკისრია როგორც პოლიტიკოსებს ჩვენი საზოგადოების წინაშე. ყველა სერგო რატიანი იქნება გოკა გაბაშვილი თუ ვინც, ყველა ვისთვისაც ჩიორა თაქთაკიშვილის ცხვირი, სალოცავი კერპია და კობა დავითაშვილის სიცოცხლე ჩირადაც არ აღირს, ყველა არის ნაძირალა, ყველა არის არაკაცი, ყველა არის მკვლელი და კობა დავითაშვილის რეაქცია იყო თამოყარე კაცის რეაქცია არაკაცის უწესო საქციელს. ვალერია ნოვოდორსკაია ქართველ ხალხს მიმართავს რუსმა ჟურნალისტმა და დისიდენტმა მიმართვა YouTube-ით გაავრცელა. ქართველო ხალხო, მომაკვდავმა ზვიად გამსახურდიამ თქვენი თავი მეჩამაბარა. როგორც ძველ დისიდენტს და რუსეთის მიერ დაგებული ხაფანგების კარგმცოდნეს, აცხადებს მიმართვაში რუსი ჟურნალისტი. ნოვოდორსკაია გამოსვლაში ქართულ ოცნებაზე საუბრობს და მას რუსეთის იმპერიის ოცნებას უწოდებს. ქართული რეალურად კი რუსული ოცნების ასრულებით ქართველი ხალხი ძალიან ცუდ დრომდე მივა, ამბობს ის გავრცელებულ ვიდეოში. ნოვოდორსკაია ედუარდ შევარნაძის მართველობის დროსაც იხსენებს და ამბობს, რომ შემდეგ რაც მან ქვეყანას გაუკეთა, საკუთარ რეზიდენციაში მშვიდად ცხოვრობს და არავინ არ ტყამს არც ალყას, არც მის გამოკეტვას ცდილობს ვინმე. საქართველოს მოქმედ პარლამენტს ნოვოდორსკაია უკანონობის გაღვივებაში ადანაშაულებს და ქართველ ხალხს მოუწოდებს მისი გადადგომა მოითხოვონ. თქვენ იცით, როგორ უნდა მოიქცეთ, უნდა მოითხოვოთ ამ პარლამენტის დათხოვა, იმიტომ რომ ეს პარლამენტი არ არის, ეს გველების სოროა, სადაც მტრების ხედან, რომლებიც აბსოლუტურად არაცივილურად იქცევიან. დიდხანს აპირებთ ლოდინს რუსულ აგრესიას ელით, თქვენ ეს ბუდე უნდა გაანადგუროთ შემდეგ არჩევნებზე, ვფიქრობ. ეს პარტია 8%-ზე მეც არ მიიღებს, თუ თქვენ მასზე სრულ სიმართლეს იტყვით. შეუძლებელია, რომ საქართველოში რუსული რეჟიმის დამყარების და დსთ-სთან გაერთიანების მომხრე 50% იყოს. თქვენ ქუჩაში უნდა გამოხვიდეთ და პარლამენტის დათხოვა უნდა მოითხოვოთ, სანამ ძალიან გვიანი არ არის. ხანძრის შედეგად გურჯაანში ორი საცხოვრებელი სახლი დაიწვა. ცეცხლი ალხაზიშვილების საცხოვრებელ სახლს გაუჩნდა და მეზობელ სახლზეც გადავიდა. დაზარალებულების თქმით, ცეცხლის გამომწვევი მიზეზი მოძველებული ელექტროსადენი იყო. ხანძრის შედეგად ავეჯი და საყოფაცხოვრებო ნივთები განადგურდა. ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველო სამსახურის სამი ჯგუფი. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ხანძრის გამომწვევ ზუსტ მიზეზებს გამოძიება დაადგენს. ეჩი აქეთ უნდა ამენთო და ძალიან ცუდი კვამლი გამოვიდა. ძალიან ძლიერი ვამოვდი, რაც ეს ფეჩისგან არალიდან ეტავი რა ხდება. გამოვედი გარეთ და ისიც იქიდან ყვიროდა, მე აქედან დავიწყე ყვირილი ჩქარა მიშველეთ. იქიდან მაღლა დენით მით გაჩნდა, ნამდვილად დენით გაჩნდა. შენდობა მინება შემოვიდა, რომ სოფელ გურჯაანში იწვებოდა ორი გადამული ერთმანეთს ეს სახლი. როგორც ხედავთ, ლოკალიზაცია უკვე მოხდილია. ამინისტიის ფარგლებში უახლოეს დღეებში ციხეებს მჯავდებულები დატოვებენ. როგორც სასჯელ ახსრულების სამინისტროში აცხადებენ, სასამართლო კიდე 5000-მდე საქმეს სწავლობს და უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი, თუ რა კატეგორიის მჯავდებულებს შეეხება ამინისტია. საქართველოში სულ 19330 პატიმარი იყო. ამინისტიის პროგრამის ამოქმედების შემდეგ 12175 დარჩა. როგორც სასჯელ ახსრულების მინისტრის მოადგილემ განაცხადა ბოლო მონაცემებით, ციხეები დატოვა 7025 პატიმარმა, მათ შორის 175-მა პოლიტპატიმარმა, 267 მეტმა ქალმა და 17-მა არასრულწლოვანმა. 2013 წლის 12 თებერვლის მონაცემებით 7025-მა მჯავრდებულმა დატოვა საპატიმრო დაწესებულებები ამნისტიის საფუძველზე. ჩვენ გადაგზავნილი ჰქონდა 20000-მდე საქმე, სასამართლოებისათვის აქედან უკვე დაგვიბრუნდა 13000-ზე მეტი, ხოლო 5000 საქმეს ველოდებით კიდე დაგვიბრუნდა. შესაბამისად მომავალ დღეებში გახდება ცნობილი კიდე რამდენი პატიმარი გათავისუფლდება საჯარო სხვების დაწესებულებებიდან.
Თედო ჯაფარიძე უარყოფს ალექსი პუშკოვის განცხადებას იმის თაობაზე, რომ არაფორმალური სამუშაო ჯგუფი შეიქმნება. საქართველოს პარლამენტის საერთაშორისო ურთიერთობის კომიტეტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ასეთი შეთანხმება არ არსებობს. რუსეთსა და საქართველოს შორის არაფორმალური სამუშაო ჯგუფის შექმნის შესახებ რუსეთის სახელმწიფო დუმის საერთაშორისო ურთიერთობების კომიტეტის ხელმძღვანელმა ალექსი პუშკოვმა რუს ჟურნალისტებს განუცხადა და თქვა, რომ თედო ჯაფარიძესთან ამ თემაზე საუბარიც ჰქონდა. უმცირესობის წევრები ამბობენ, რომ ასეთი ჯგუფის შექმნა დაუშვებელია. არაფორმალური ჯგუფის შექმნა ევროპის საბჭოში გარკვეულწილად ლეგიტიმაცია აფხაზეთის ხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის და საქართველოს დანაწევრების, ეს არის საზოგადოება ძალიან კარგად ეს ასაფრთხის შეიძლება და მეორე მხრივ იმ თემებზე საუბარ რადგან იყო ხო საუბარ მაჩოს აფხაზეთის რკინიგზაზე კიდევ ერთხელ მეორებ ეს არის რკინიგზა რომელიც ძალიან სერიოზულ ზიანს მიაყენებს ყარხის ახალქალაქის რკინიგზას რომელიც არის საქართველოს ხიდი ევროპისაკენ მათ შორის ეკონომიკური ხიდი ევროპისაკენ იყო ესეთი არაფორმალური საუბარი შეხვედრაც არისო ამ საუბრის დროს ჩვენ განვიხილეთ მთელი რიგი საკითხები კონკრეტული არაფერზე შეთანხმება არ იყო მიღწეული ეს იყო მისი მოსაზრება რადგან მე უპასუხე რომ არის გარკვეული მოსაზრებები რომ ამგვარი შეთანხმება ჯერ ჩვენთვის რომ ერთიერთზე შეხვედრა დაემატოს კიდევ საპარლამენტო და ეს გარდაიქმნა საპარლამენტო დელეგაციების შეხვედროთ ამაზე შეთანხმებას უშინგუიან ღამით დასრულდა ქართული ჯგუფის ოფისში კოალიცია ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს ხდომა. ხდომაზე პარტიის წესდებაში შესატანი ცვლილებები განიხილეს ცვლილებების მიხედვით ქართულ ოცნებას პარტიის თავმჯდომარე აღარ ეყოლება. მას საბჭოს მდივანი ჩაანაცვლებს. ახალი წესდების მიხედვით პარტიას საპარტიო მდივანი ეყოლება. ამ თანამდებობაზე პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილის კანდიდატურა განიხილება. მანამდე კი 16 თებერვალს პარტიის ყრილობაზე პოლიტსაბჭოს ახალ შემადგენლობას აირჩევენ. ხო განხილული პარტიის წესდების ახალი რედაქცია ჩვენ ვაპირებთ დემოკრატიული საქართველოს ქართული ეთნობა დემოკრატიული საქართველოს მეორე ხელობაზე გავიტანოთ პარტიის ახალი წესდების რედაქცია და შესაბამისად გავიერეთ ეს დოკუმენტი ძალიან სერიოზული დოკუმენტი არის რამოდენიმე ინოვაციით ხასიათდება ის და გავიერეთ ქონდა დისკუსია ამ წესდების პროექტთან დაკავშირებით მეყოლება პარტიას აღმასრულებელი მდივანი რომელიც ძირითადად პარტიის თქო ფინანსური ხელმძღვანელობით და მენეჯმენტით იქნება დაკავებული პარტიას გვინდა რომ ყავდეს საპატიო თავმჯდომარე და აი ეს თქვათ ეს შემოდის ახალი წესდებაში იზრდება პოლიცაბჭოს წევრთა რაოდენობა საპატიო თავმჯდომარეთ რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილავთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს როგორც ამ პარტიის ფუძემდებელს დამფუძნებელს ინიციატორს ჩვენი მოლაპარაკებები ყოველდღე უახლოვდება იმას, რომ მხარეები შეჯერდნენ. ასეთი განცხადებით დასრულდა მოლაპარაკებების მესამე რაუნდი გუშინგვიან ღამით. შეხვედრას დავით უსუფაშვილი, დავით ბაქრაძე და პავლე კუბლაშვილი ესწრებოდნენ. მოლაპარაკებები კვლავ იუსტიციის სახლში მიმდინარეობდა. საუბარი საკონსტიტუციო ცვლილებებს შეეხებოდა. როგორც საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე აცხადებს, რთულია პოზიციების შეთანხმება, როდესაც ასეთი დიამეტრალური განსხვავებებია ბევრ საკითხზე, თუმცა თვლის, რომ ყოველდღე უახლოვდებიან იმ პერსპექტივას, რომ საბოლოო ჯამში შეთანხმდებიან. პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა გუშინდელ შეხვედრასთან დაკავშირებით კომენტარი არ გააკეთა. შედეგებს აუცილებლად გაიგებთ თქვენს და საზოგადოებას, როგორც კი რაიმე შედეგი იქნება, ჯერჯერობით არის სამუშაო პროცესი, ძალიან რთულია პოზიციების შეთანხმება, როდესაც არის ასეთი დიამეტრალური განსხვავებები ბევრ საკითხზე, როდესაც ქვეყანაში არის ასეთი ემოციური და რთული გარემო, ამიტომ ეს არ არის ადვილი პროცესი, ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი, თუმცა ისევე მეორებ, თავარია რომ პროცესი მიდის, თავარია რომ საუბრობთ და მე ვფიქრობ ყოველდღე ჩვენ უახლოვდებით იმის პერსპექტივას, რომ საბოლოო ჯამში შევთანხმდეთ.